აჩეხება ჩვენ დღევანდელი საუბრის თემას, როგორც გითხარით, ცილის ამბაზე და სიცრუეზე ვსაუბრობთ. თემაზე სასაუბროდ კი მოვიწვიეთ დიდი დიღმის წმინდა ასიათესი მოწამის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი ლუკა სუპატაშვილი. მოგესალმებით, მამა ლუკა, დაგვლოცეთ. მოგესალმებით, მოერთმა დაგვლოცეთ. მამა, ვიდრე თქვენ შეხვდებოდით, ანუ ვიდრე გუშინ დაგიკავშირდებოდით, მანამდე ჩვენ შევეცადეთ ამ თემასთან დაკავშირებით მოგვემზადებინა, მომზადებულიყავით ამ თემისთვის სასაუბროდ და მე წავიკითხე ძალიან ნიშანდობლივი წერილი, სხვა შორის პირველად წმინდა იოანე ოქროპირისა სიტყვა სიცრუისა და ცილის წამებაზე, რომელიც ძალიან ვთქვათ, შემძრელია ადამიანისთვის. ასევე ამოვიწერეთ წმინდა ეპისკოპოს გაბრიელ ქიქოძის მოსაზრება ამასთან დაკავშირებით. იგი შემდეგ რამეს ბრძანებს, რომ ერთზედაც არ გვაძლევს ნებას უფალი იესო ქრისტე შურის ძიებისა და ცილის წამებისას და თუ კეთილის მყოფელისა ვინმე მიკადრა ცილის წამება, დაბეზღება და შესმენა, სადღა დაემალება იგი განკითხვას ღვთისას. თუმცა დღეს საზოგადოების დიდ ნაწილს არც ღვთის ჯერა და სწამს, არც განკითხვის დღის და ასე შემდეგ და თვლიან, რომ რა მოხდა ეხა ცილის წამება, თუ კი მიავით შეიძლება წინ წავიდე ცხოვრებაში. დიდი ამბავი ყველა ცრუობს და ჩვენც ვიცრუოთ. რომ გაობათილოთ ეს მოსაზრება, რამდენად დიდი ცოდვაა პირველად, რომ დავიწყოთ ამით ჩვენი საუბარი? ხო, პირველად საპატრიარქოს წუხარებას და მთელი საქართველოს წუხარებას უერთდები, იმიტომ რომ მეუფე ელისე იყო საოცრად გულკეთილი, კეთილი ადამიანი და კეთილი ადამიანი, როგორი დიდი სიმდიდრეა მთელი ქვეყნისთვის, ყველა ვხვდებით. ერთმა აცხონოს მისი სული და მისი ლოცვით ჩვენ ღმერთმა ღირსებით გვაცხოვროს. ამინ. და რაც შეეხება აი ამ სიცრუეს, რუსთაველის სიტყვები მახსენდება პირველ რიგში, რომ სიცრუე და ორპირობა არ ავნებს სულს, ამერმე გულსაო და ანუ აი ეს სიცრუე, აი ეს ცილის წამება, ცილის წამებით ადამიანი, ესე იგი როგორც რუსთაველი ამბობს და როგორც ესე არის ღვთისმეტყველებაში და ქრისტიანობაში, საკუთარ თავს უნებს, საკუთარი თავი გამოყავს წყობიდან და ბუნებრივი არა ბუნებრივ მდგომარეობაში აგდებს. თქვათ, ადამიანი, რომელიც სხვაზე ცუც ლაპარაკობს, სხვაზე როდესაც მასალა არ ყოფნის, მერე თავი თვითონ უმატებს, იგონებს და ასე შემდგომ და ბერავს მის ცუდ ხარეს, ბუნებრივია, რომ ატარებს ღვარძლს, ატარებს რაღაცნაირად შფოთს, ატარებს რაღაცა სიძულვილს, რომელიც რა თქმა უნდა შენ გუნავს პირველ რიგში და ეხლა ღმერთი როდესაც მოდის და გასწავლის როგორ იცხოვრო, პირველ რიგში იმას გასწავლის, რომ შენი გული როგორ იყოს სამოთხე, სიკეთე და ბედნიერების ამომფრქვეველი ამ ქვეყანაზე. უფალი ხომ ამბობს, რომ გულიდან გამოვლენო სიძვანი, პავროვანი, ცილის წამებანი, კაცის კლანი, ამპარტავნებანი და ყოველგვარი ბოროტება. ისევე როგორც გულიდან გამოდის ყველანაირი სიკეთე. ამიტომ გულში რა ხდება, სწორედ ეს არის ადამიანი. თუ თანამედროვე ადამიანი თავის გულზე არ ამახვილებს ყურადღებას, ეს პრობლემაა მისთვის. და ამას ყველა ადამიანი ხვდება, ადრე თუ გვიან. ისევე როგორც მე მივხვდი რაღაცა დროს, სხვა დროს მივხვდება და საბოლოო ჯამში ეს პრობლემა თვითონ ადამიანს უბრუნდება, აი ბუმერანგივით უბრუნდება ადამიანს. ისგან გასროლილი ის არის, აუცილებლად თვითონ მოუდრიალდება, აუცილებლად. აი მამო, რა შეიძლება ჩაითვალოს ცილის წამებად? რა ფორმები არსებობს ცილის წამების? მაგალითად, გაგონილი ამბის გამეორება, რომელიც ჩვენ არ გვინახავს, არ გადაგვიმოწმებია და უბრალოდ ყური მოვკარით. ჭორის გამეორება. შეიძლება თუ არა იყოს ცილის წამება? ზოგადად ადამიანზე ცუდის თქმა უკვე ცილის წამებაა. უკვე ჭორია, იმიტომ რომ იმ ადამიანს მარტო ცუდი კი არა აქვს, იმ ადამიანს კარგიც აქვს თვისება და თუ შენს ეხლა ცნობილია, რომ ღირსეული ადამიანი, ღირსეული მეომარი არ ჩაგრავს თავის მტერს, თავის დამორჩილებულ მტერს, აუცილებლად მტრის მიმართ ღირსეული განწყობა უნდა გქონდეთ. აი მე მახსენდება ერთი გენერალი ქართველი, სახელი სამწუხარო დამავიწყდა, გვარად ამილახვარი მე-19 საუკუნეში, ის როდესაც თავის მეომრებს კავკასიის კორპუსს ემშვიდობებოდა, ესეთი რამ უთხრა, რომ მტერშიო ყოველთვის დაინახეთ ღირსეული ადამიანიო, რომელიცო ვთქვათ თავის მხარეს დგას და ყოველთვის ღირსებით მოექეცითო მას. ანუ ღირსებით შენ სხვას რო ღირსეულად ექცევი, ის კი არ არის ამის, ესე იგი, ის შეიძლება ღირსი არ იყოს ამისი, ასე ვთქვათ, მაგრამ
Şen unda iqo ghirseul, şen ga unda modiodes sikete. Isebe rogorc upals, vtkvat, hnerçqavdnen, afurtxebden, stsemdnen, aginebdnen, magram ghmertisgan marto sikete modioda. Da ams es sikete arazdros ar kargavs tavis kvalz da autsileblat sikete sikete tviton adamians gaamarjvebs. Bolo-bolo es ari mecxre mtsneba, Moses Julis mixedvit, romelits korebis mtaze mietsa Moses. Როგორც ვთქვათ, არის მცნებები არაკაცკლა, არაიპარო, ასევე არის მეცხრე მცნება არაცილისწამო. თუ ადამიანი ყველა მცნებას დაიცავს და ამ მცნებას არ დაიცავს, ის დაკარგავს ადამიანურ სახეს, ის დაკარგავს სიმშვიდეს, ის დაკარგავს სიტკბოს, ის დაკარგავს სიკეთეს და ყველანაირ იმ ღირსებას, რომელთაც ადამიანმა ღმერთმა ადამიანი აღჭურვა. Da, ai bunebrivia, rog, ce ne spune, ne-am dat davicot. Es is alapotia, romasas tu gaudstebit. Ai აღმოჩნდებით არავთ ყოთ იმ ხომალდზე, რომელსაც ღმერთისაკენ მიყვართ, არამედ იმ ოკეანეში, სადაც გადარჩენის შანსი არ არის, რაც არ უნდა კარგი ცურვა იცოდეს ადამიანი. Ai ის მცირედი ვთქვათ, რა შეიძლება გააკეთოს ადამიანმა, როდესაც თავად შეიძლება გავხდეთ ცილისწამების ობიექტები, ანუ არ არის ხოლმე იოლი ამისი მოთმენა, ხო? Ai რა გვევალება ასე დროს ვთქვათ? Pavle Mociculi pirdapir ambobs, megoni Timotes mimart epistoleshia. Tu adamianio, tu vigatsa adamiani, ghmerts ganeshorebao, mashin is uke mnishnolovan sakmet miichnevs, davars, kamats, ragatsa ბრჭყალებში ამაღლებულ თემებზე საუბარს, რომელსაც შენ არ შეესაბამები და ბუნებრივ მის აზრში შენ არ შეესაბამები და ის ბუნებრივი ამაღლებული ტონით შეიძლება ისაუბროს სწორედ ამაზე, იკამათოს ამაზე და ასე შემდგომ. Და აი პავლე მოციქული ამბობს, რომ ღმერთისაგან განშორებულ ადამიანსო ისო გონება გახრწნილი აქვსო მას და ნუ შეხვალო მასთან კამათში და დავაშიო. Ამიტომ უბრალოდ ადამიანმა უნდა ილოცოს მისთვის და აი კონფლიქტში არ უნდა შევიდეს, იმიტომ რომ აზრი არა აქვს იმ კონფლიქტს. Ეს არ არის კამათი იმისათვის, რომ ჭეშმარიტება გამოვლინდეს. ასეთ კამათში ჭეშმარიტება არ იშვება. ასეთ კამათში კიდევ უფრო გძლიერდება ეს კონფლიქტი. Იმიტომ რომ ამ კამათის საფუძველი, როდესაც ვიღაცას რაღაცას უგონებენ, არის სიძულვილი. Არის ამპარტავნება, როდესაც ადამიანი თავის თავს ცენტრში აყენებს, მაღლა აყენებს, საჯულის როლში აყენებს და განსჯის სხვას. Და როგორც ვთქვით, თუ არ ყოფნის სათანადო ფაქტები, მე შეიძლება მე დაუმატო კიდე აი გაფუჭებული ტელეფონის პრინციპით რო არის, ხო, ერთმა შეიძლება ერთი თქვას, მეორე მიამატოს, მესამე და ასე შემდგომ. Ამას რომ აყვეს ადამიანი, მაშინ ეს ნიშნავს, რომ დაკარგავს სიკეთე, სიმშვიდეს დაკარგავს, სიხარულს დაკარგავს, მოიწამლები და ასე შემდგომ. Ამიტომ ჯობია საერთოდ არ უპასუხო ამას. Იმიტომ რომ ამის ასე ვთქვათ, პირველ წყარო ეს არის ბოროტიძალა, რომელიც ცდილობს, რომ პირველი ცილისწამებელი აი აპოკალიფსში არის ეშმაკი სახელდებული, იმიტომ რომ ის ცდილობს ადამიანთა შორის შუღლის დათესვას. Თუ ადამიანთა შორის შუღლი დაითესება, მერე ადამიანებს არც ეყვარებათ ერთმანეთი, არის ერთმანეთს სიკეთეს არ გაუკეთებენ და ერთმანეთის მიმართ დაპირისპირებულ მდგომარეობაში იქნებიან და როგორც პავლე მოციქული ამბობს, ერთმანეთს განლევენ, ერთმანეთს ესე იგი მოუღებენ ბოლოს. Ну, როგორც ხდება ხანდახან. Ai, mamă, Georgi, da, s-a șekit, huarom, cili sa mai bis obiecte, roca, de bada, mi-a nimic, mandra, unda, moj, mok, mentos, to meca, mas, kawak, zaleb. Čueni patriarchiaris, magaliti, misia, tu, rogor, pasuhopsis, cili sa mai plebs, si huarulit, si ketit sa usia, o tu, ismi, si sa pasuhi, si brzinit sa usia. Tunca rom mi-am zgâlat sot zaliant tuli, ai mi-am rom rodesat, știi să tu cât am bobent sot, ces adam ies romeli zârari, suli ris piscar mi tare bis magal doneze ucet zaliant, rom pasul chiar gaz ces ar da prkol des, tu cât răgat am riscane bășii ar ciavar des, ai raz guit ce vătră gormovic ces rodesat, ciu scut am bobent cuen, an cuen sahlo blebst, cuen guindarom matu pasul hot. Că iar arat cum unda ghmert sunda mi-u bazot. Ღმერთს უნდა მიუბაძოთ და პირველი მიბაძვის პირველი ავტორიტეტი, ვისაც უნდა მიუბაძოთ, ეს თვითონ უფალია, რომელიც აი ცოცხალი მაგალითია, მოციქულები როგორ პასუხობდნენ ამას. Თქვენ რაც ბრძანეთ, აი თუ თქვათ ეს მაგალითები არ ყოფნის, აგერ ცოცხალი
სოციალური მაგალითი გვყავს იმისა, რომ აი როგორ უნდა ესე იგი. პატრიარქი ისე კი არ არის, რომ ამას ითმენს და ის არა, უბრალოდ სიყვარული არ ეცვლება იმ ადამიანების მიმართ, ვინც მასზე ცუდს საუბრობს. Იმიტომ რომ აი უფალი ხომ ამბობს, რომ არ მოიძულოთ ადამიანებიო, იმიტომ რომ სიძულვილის ღირსი მხოლოდ ბოროტისულია, რომელსაც ამა თუ იმ ეტაპზე ადამიანი რო ვიღაც ადამიანი წყობიდან გამოყავს და შენ თუ ადამიანი მოიძულე, მაშინ ეშმაკი გამარჯვებულია. Ამიტომ ცივი გონებით რო ვიმსჯელოთ, თუ ჩვენ ღმერთი გვიყვარს, ბოროტსულს არ უნდა გავამარჯვებიოთ და მისი გამარჯვება იქნება თუნდაც ჩვენი ესე იგი ოდნავი წყობიდან გამოსვლა. ბოროტი ძალის მიზანი რა არის? თქვათ ვიღაცა ტალახს გესურის, ნუ შენ ორი იმდენი უნდა ისროლო, მერე ოთხი იმდენს გესურის, მერე შენ ხუთი იმდენი და აი ეს უკვე გაუთავებელია. ეს უკვე ჩაკეტილ წრეში შესვლა. ამიტომ გონიერი ადამიანი არ უნდა შევიდეს. Მაგრამ ჩვენ ვიცით რომ ემოციები ხანდახან ჭარბობს ადამიანს, მაგრამ მაინც ყველაფერი გონიერებისკენ უნდა წავიყვანოთ და რა თქმა უნდა აი იმ იდეალს მივიახლოთ მოთმინებით და რა თქმა უნდა აი ღვთიურ გზაზე სვლით. Ეს შეიძლება ახლა ცოტა ისეთნაირად ჟღერდეს, მაგრამ პრაქტიკულად ყველაზე მომგებიანი ეს არის. Იმიტომ რომ ჩვენი სულიერ სიმშვიდეს ემსახურება, იმიტომ რომ ჩვენ სიკეთეს ემსახურება და არანაირი სხვანაირი პასუხი უკეთესი არ არის. იმიტომ რომ როგორც თქვენ ბრძანეთ ელისაბედ, თქვა მრისხანებაში ვარდები, მერე შენს გულში დიდხანს არის ეს შუღლი, მერე შურის ძიებაზე შეიძლება იფიქრო და აი ამას უკვე აი ამის კატეგორიულად გაფრთხილებს ღმერთი, რომ ასეთ ჭაობში არ შეხვიდე, ასეთ ჩაკეტილ წრეში არ შეხვიდე, სადაც შურიძიება, სადაც შუღლია და ასე შემდეგ. დიახ. ერთია ის, რაზეც ახლა საუბრობ, თქვათ, რომ აი დაგწამებელ ცილს და მეორეა, როცა შენ იწვევ, ასე ვთქვათ, არა? აი ეს მაგალითად არის ამის ბევრი მაგალითი, ვთქვათ. ადამიანები მიდიან ესეთ კომპრომისებზე, არ ვიცი რა დუღირთეს, ეს მათი პრობლემაა რა და მათი შინაგანი სამყარო საქმეა, მაგრამ აი თქვათ გახდეს უნდა პოპულარული ნებისმიერ სფეროში, ვთქვათ, ხო? მიდის აი ამ კომპრომისზე უბრალოდ, რა თვითონ იწევს ადამიანებს, საზოგადოებას, ის იქნება ვთქვათ ჩაცმის სტილი, საქციელი, გამოგონილი, მოდა შეადგეს ეს სიტყვა, სკანდალი, იმის გამო რომ ხვალი ლაპარაკონ მასზე. აი ესეც ალბათ ჩემი ცოდვა უფროა, რომ მე ვიწევ ადამიანებს იმისათვის, რომ ცილი დამწამო და ამით მე ვიყო პოპულარული, თუნდაც ცოტა ხნით. რა ხიბლია, მაგრამ მოტყუებული თვითონ ადამიანი რჩება. ახლა მე შეიძლება ვთქვათ, ყურადღება მივაქციო ერთხელ, ორჯერ, მაგრამ მე ყველა ადამიანი მას ცდილობს გაერკვეს საქმის არსში, ვინ არის ის ადამიანი სინამდვილეში, როგორი გული აქვს მას. აი საოცარია, რომ ქართველებს ყოველთვის გულის მიხედვით ვახასიათებთ ადამიანებს. აი ძველად ასე იყო, რომ აი გულკეთილი, გულბოროტი, გულღრძო და აი გულძვირი უამრავი სიტყვები. ერთხელ ჩემი მეუღლე აგროვებდა ამ სიტყვებს და 300-ზე მეტი დააგროვა ადამიანის ზედსართავის სახელი, რომ აი დასახასიათებლად, აი როგორია ადამიანი, რომ ანუ როგორი გული აქვს. და ჩვენ რა თითქოს ნიჭიც გვაქვს ასეთი და ალბათ ყველა ერთს ასე აქვს, რომ აინტერესებს რა ხდება აი ფასადის უკან. და ახლა აი ამშენი ფასადით და ამშენი რაღაცა არაძვირად ღირებული ტყუილით შეიძლება დროებით მოტყუდეს ადამიანი და მერე თუ ვთქვათ ოდნავ მოიმატებს შენი რეიტინგი, მერე შეიძლება სასტიკად დაეცეს ის და ნუ ახლა ერთი ღმერ და აი როგორც ილია მართალი ბრძანებს, ჩემი აზრით ეს ქართული სიბრძნე ასეთია, როგორც ილია მართალი ამბობს, ძველი ქართული სიბრძნეა, რომ ადამიანს ორი სახელი უნდა ჰქონდესო, ერთი ღმერთის წინაშე წარსადგენიო, ერთი ამ ქვეყანაზე დასატოვებელიო. ახლა ამ ქვეყნიურ სახელზე მეტნაკლებად ყველა ფიქრობს, მაგრამ აი ღმერთის წინაშე სახელზე უნდა ვიფიქროთ, აი რა გქვია ჩვენ სახელად ღმერთის წინაშე. თორემ ხო ვიცით სახარებაში ხუთი უგუნური ქალწული რომ მივიდა, უფალმა უთხრა: მე არ ვიციო თქვენ ვინ ახართ. თუმცა ისინი მთელი ცხოვრება ღმერთს ემსახურებოდნენ, ნუ ბრჭყალებში თავისი გაგებით ემსახურებოდნენ, მაგრამ ღმერთმა უთხრა: მე არ ვიციო თქვენ ვინ ახართ. ანუ თუ ადამიანი არ ფიქრობს ღმერთთან ურთიერთობაზე, ის ღმერთის წინაშე არაფერს წარმოადგენს და საბოლოო ჯამში ის თვითონაც არაფერი იქნება. ამიტომ
ჯობიარო ადამიანს სახელი კონდეს ღმერთის წინაშე, იყოს სახელოვანი და მერე რა თქმა უნდა ერის წინაშეც. Საკმარისია ჩვენი ისტორია რო გავიხსენოთ. Ქართველებს უყვართო სახელის მოხვეჭაო, სახელოვანი ყოფნაო, იშვიათად თუ ვინმეო მამაკაც დაგანიო სარეცელზე იღუპებაო, ყველა ოცდილობს აი ბრძოლებში და ესეთი სახელოვანი სიკვდილი მოიხვეჭოს. Აი საოცარი ცხოვრების წესი იყო. Როდესაც ბრძოლებში იღუპებოდა ადამიანი, ვინ იყო ის? Ან ღმერთისთვის წირავდა თავს, ან სამშობლოსთვის წირავდა, ან მოყვასისთვის წირავდა. Აი წარმოიდგინეთ როგორი იყო და აი ახლა რანაირს ცდილობს ადამიანი რო იყოს, ხო? Რატომ უნდა მოგაცქციოს სხვა ყურადღება, თუ შენში ღირსება არ არის და თუ შენში ღირსება, მაშინ ბუნებრივად მოგაქცევენ ყურადღებას. Იმიტომ რომ უფალი ამბობს, სანთელსო თუ ანთებენო, მასო მაგიდის ქვეშ კი არ დგამენო, პირიქითო, ისეთ ადგილას დანე დგამენო, რომ ანათებდესო ირგვლივ ყველაფერსო და ამიტომ ბუნებრივია, თუ ადამიანი მოიხვეჭს შინაგან ღირსებას და სიგეთეს, ის აუცილებლად შესამჩნევი იქნება, ისევე როგორც სიბნელეში მაგალითად ანთებული სანთელი. Magram tu erați zanet, Gheorghe, nu, es sakutari tavis motqueba da ai ragat ai sazogadoebis ragatsnairat ai daumshvideblobis ert-erti faktoritsa, romelits sheileba boroti sheileba ara boroti zalisegan sheizleba iqos. Romelits aranair pragmatul მიზანს არანაირ პრაგმატულ ასე ვთქვათ შემოსავალს კი არა სიკეთესას სარგებელს არ მოიტანს ადამიანს. ამას წინათ ამოვიკითხე Google-თან დაკავშირებით გამახსენდა და იმასთან დაკავშირებით რომ ორი სახელი უნდა ქონდეს ადამიანებს ზურაბ კიკნაძის წერილებში ასეთი რამე წერა ოღონდ ის არ საუბრობს როგორც სუბიექტი ანუ ვიღაცაზე წერს გამონათქვამი ასეთი რომ მე რომ წავდგები ღვთის წინაშე და რომ მკითხოს ვინ იყო მოსე მე შემიძლია ვუთხრა ვინ მოსე, მაგრამ რომ კითხავს ვინ იყავი შენ, არ მგონია უპასუხო, იმიტომ რომ სენია ერთგვარი შეიძლება ითქვას დღეს, რომ სხვისი ცხოვრებით ინტერესდებით ადამიანები და ყველაზე მთავარი გვავიწყდება და გრჩება გვერდზე საკუთარი თავი. Ალბათ ერთ-ერთი მიზეზიც ეს არის აი ამ ცილის წამებების კასკადისა, რა, რომ სხვისი ცხოვრებაში ვიქექებით. ეს ახლა ერთხელ რო დაუშვებს ადამიანი, ორჯერ რო დაუშვებს, სამჯერ, მე ეს უკვე ვნებაში გადადის. Ანუ მიჩვეულობაში გადადის და მე მიჩვეულობის მერე არის საშინელები, საშინელე ბოროტი ბეჭედი, რომელსაც ქვია ვნება და ვნება ადამიანის მეორე ბუნება და ეს მერე ადამიანისთვის ეს ცოდვა ბუნებრივი ჩანს. აი მაგალითად პავლე მოციქული ბრძანებს რომ ფრთხილად იყავითო ზოგიერთი ღმერთისაგან ზურგშექცეულ ადამიანის მიმართო, რომლებიცო კარდაკარ დახეტიალობენო, უსაქმურნი არიანო და ისინი არა მარტო უსაქმურნი არიანო, არამედო ბოროტად მეტყველნიო, ავის მეტყველნიო, ენის ცუდად მოჭარტალენიო, ცილის მწამებელნიო და ასე შემდგომ, ცნობის მოყვარენიო. მაინტერესებს შენ ცხოვრებაში რა ხდება, იმ ცხოვრებაში რა ხდება. რა გაიგი ახალი, ასე იწყება ბევრი ადამიანების შეხვედრა. ხო, ხო, და სხვა წერის ცილის წამების ერთ-ერთი გამომწვევი მიზეზი ამპარტავნებასთან, სიძულულთან ერთად უსაქმურობაც არის. Თუ ადამიანს საქმე გამოიგონება ამბებს და ხო, აი მოდი ან რაღაცაზე ხომ უნდა ვილაპარაკო და მოდი ახლა ჩემ ნაკლზე კი არ ვილაპარაკოთ, ან შენ ნაკლზე, მოდი სხვის ნაკლზე ვილაპარაკოთ და ეს რაღაცა ჩვევაში შემოვიდა და ნორმათაც შეიძლება ითქმოდეს და მას შეიძლება ესეთი უმტკივნეულო სახელი, ნუ ბრჭყალებში უმტკივნეულო სახელი ჭორაობა ერქვას და ამ დროს საშინლად იწამლება თვითონ ადამიანი და არ უნდა მოვიწამლოთ ჩვენ არაფრით, ახლა ფიზიკურად ვცდილობთ რომ არ მოვიწამლოთ სუფთა წყალი დავლიოთ, გაუხრწნელი პროდუქტი შევჭამოთ, მაგრამ აი სულიერათაც არ უნდა გავიხრწნათ, ბუნებრივია და არ უნდა მოვიწამლოთ. დიახ, ამიტომ აი რაღაცნაირად აი мамо ყოველი კაციც რო არს ხო წერია და ვკითხულობ და ვიცით. Ანუ გამოდის რომ ყოველი ადამიანი შეიძლება გახდეს ცილის მწამებელი და პრინციპში ასეც არის, იმიტომ რომ შეიძლება ნებისმიერ ჩვენგანს გაგვიმეორებია სხვისი ნათქვამი, რომელიც არ იყოს სწორი და დაგვიბრალებია სხვისთვის, ხო ჭორი გაგვიმეორებია. თან აი ეს ცილის მწამებლური სცენი როგორ ერევა ძალიან ბევრ ადამიანს და საერთოდ შეიძლება ითქვას ერთსაც ამას ხედავთ ტელევიზიით. აი მაგალითად პოლიტიკოსები როგორ ხელაღებით შეიძლება აბრალებდნენ ერთმანეთს ძალიან საშინელ დანაშაულებებს ცოდვებს.
Da, este aici, am de nedmucmete, să mă retelevizit, nanahi, aia este ragața, cilist ame bebi, 4, rodește, certi Adamian, iabrale, sunt meuri Adamian, ragața, zaliandi, danașa, uci, co doi și pteps prals, este mucmete pstuara, s-a zugat doi baște, s-a zugat doi baște, da, adui le pstuara rom, ai meșe izleba, ce-mi smei gubars, ragața, dava bravo mere. Patriarhii ხშირად ხოვს ჟურნალისტებს რომ ნეგატივს ნუ აჩვენებთ, ნუ აჩვენებთ აი ამ ურთიერთ ბრძოლებს, კინკლაობას, არა, კი შეიძლება აჩვენო, მაგრამ ასე დიდი დრო არ შეიძლება არ დაეთმოს. Მაგალითად, შედეგად ჩემ ცხოვრებაში რა არის, რომ მე თითქმის არ უყურებ ხოლმე ტელევიზიას, მე შეიძლება უყურო აი ვთქვათ თქვენ ტელევიზიას, ან სხვა ტელევიზია თუ რამე დადებითია, ისიც ინტერნეტის საშუალებით და გადახურვის საშუალებით და Da, ratom xdeba es coala peri, xom mehla tu televizor chartav da ike da nu war copit informatsias mivigeb, mehla televizor tav ara imitom tsnobis tsadelis gam, ara met ragatsav tvkat dadebiti impulsi ro miigo ike da. Da tu dadebits ar ugebulob, mashin akha suleli unda viqoro televizori imito chartav ro nervebi movishalo da movitsamblo sakutari tavi. Amitom ghmertis tsinashe tspasrukhs ageps titeuli adamiani ro meori adamiani gaakharos. Dar შეიძლება ისე რომ ჩვენ ერთმანეთი არ გავახაროთ. Როდესაც სიმართლეა, როდესაც სიკეთეა და სიყვარულია, აუცილებლად მერე ადამიანი ბედნიერია და გახარებულია და სიხარული ზოგადად ღვთისგან მომავალი მადლია, რომელიც ჩვენ უნდა გავატაროთ და ერთმანეთს გადავცეთ. Მაგრამ ნახოთ აი როგორ ამბობს ნეტარებებში უფალი, ნეტარიყვნენ მშვიდობის მყოფელნი, რამე თუ ისი იგინი ძეთ ღვთისად იწოდნენო. Ადამიანი რომელიც მშვიდობის მყოფელია და ცდილობს ადამიანებში მშვიდობა დაამკვიდროს და შეარიგოს მოჩხუბარნი, თვითონ სიკეთე აკეთოს და მშვიდობის მატარებლად იქცეს, ის ღმერთის ძე არის. Მაგრამ ვინ არის ის, ვინც შუღლს ამკვიდრებს, აი როგორც სოლომონ ბრძენი ამბობს იგავებში, თუ შეშა არ იქნებაო, ცეცხლი ჩახქრებაო და თუ ცილისწამებელი არ იქნებაო გარემოცვაშიო, მაშინო შუღლი აღარ იქნებაო, ანუ დამშვიდდებაო ქვეყანა. Და ესე იგი, თუ ადამიანი შუღლს იწვევს, თუ ადამიანი, როგორც აი სოლომონ ბრძენის სიტყვებით, შარიანია, ვერ ისვენებს, ის ყოველთვის ცდილობს ადამიანთა დაპირისპირებას და ამით თვითონ ხეირის პოვნას, Mașin ეს ძე ღვთისა კი არ არის, უკვე ძე უკეთურისა, ძე ეშმაკისა, ეს სამწუხაროდ ფაქტია და ვინა ვართ ჩვენ და რა ვართ, ეს ჩვენი ქცევებით ისაზღვრება და მათ შორის იმ ცნებით, რომელიც ჩვენ ახლა გავიხსენეთ, მეცხრე ცნება, არა ცილის წამო. Tu am ცნებას არ ის გაყალიბებს უკეთურ ადამიანად. Დიახ და დავასრულოთ ჩვენი საუბარი წმინდა იონე ოქროპირის წერილი ვახსენეთ საუბრის დასაწყისში და ხარ არის ამ საშუალება რომ წავიკითხოთ პრინციპში მეტნაკლებად ამწურავთ ვისაუბრეთ. Უბრალოდ აი ფსალმუნის სიტყვები აქვს მოყვანილი და კიდევ ერთხელ შევახსენოთ ერთმანეთს და ამით დაგემშვიდობებით. Მაგალითად წარწმიდნეს შენ ყოველნი რომელნი იტყვიან სიცრუესა, ახოცენი ნუფალმა ყოველნი ბაგენი მზაკვარნი და ენანი დიდად მეტყველი. Წარწმიდნეს შენ ყოველნი რომელნი იტყვიან სიცრუესა, კაცი მოსისხლე და მზაკვარი ზაქს უფალსა. Საშიშია. ამინ. საშიშია ნამდვილად. Მოკლედ დაგემშვიდობები და მადლობა საინტერესო საუბრისთვის. გაუფრთხილდეთ ერთმანეთს და მოუზომოთ ერთმანეთზე სათქმელი. Მადლობა თქვენ რომ სიკეთეს უჯერთ ხარ. დიდი მადლობა. შევახსენოთ მაყურებელს, სტუდიაში საუბრობდა დიღმის 100,000 ქართველი მოწამის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი ლუკა სუპატაშვილი.